ანუ დღეს ვიღებთ იმ გადაწყვეტილებას, ვაკეთებთ რას არ გვინდათ, რომ მივიღოთ რაც გვინდათ. ოკეი, გამოვარჩი. ანუ როგორ არის რა? შრომის მოყვარეობა, დისციპლინა და პასუხისგებლობა. წარმატებისთვის ნიჭი საკმარისი არ არის. ბევრი ნიჭიერი ადამიანი არსებობს, ვინც არ იყენებს, ვერ იყენებს ნიჭს. ბევრი ადამიანი არსებობს საშუალო სტატისტიკური მონაცემები აქვს, მაგრამ დისციპლინა აქვს, შრომის მოყვარეობა აქვს, პასუხისგებლობა აქვს. დროთა განმავლობაში ხდება წარმატებული, ვიდრე ეს ნიჭიერი, ვინც არაფერი არ აკეთებს. ნახე ყველაფერი ერთ ბაშად და იმიტომ ვაკეთე წინადადება. ბატონო მაის, რატომ გადაწყვიტეთ, რომ გამხდარიყავით ჩემი მასწავლებელი და მე ვყოფილიყავი თქვენი სტუდენტი? რა თვისებები დაინახეთ ჩემში ისეთი, რამაც ეს გადაწყვეტილება მიგაღებინათ საბოლოო ჯამში? მეტყველება, დიქცია, ტემბრი, ანუ ყველაფერი ამბობდა, რომ თქვენი სპეციალობა არის დაკავშირებული კომუნიკაციასთან.